საღამშვიდობის თქვენ უყურებთ გადაცემა hashtags დღევანდელ გადაცემას გაუძღობით ჩვენ მალხაზ რეხუიაშვილი და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო და მოკლედ გეტყვით დღევანდელ hashtags. საქართველოს ევროპის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა გახდა, რას ნიშნავს ევროპის ეს ერთობ მნიშვნელოვანი სტრუქტურა და რას არგებელი შეიძლება მოგვიტანოს მისმა თავმჯდომარეობამ და ამ სტატუსმა. გიორგი მელაშვილი ევროპულ ქართული ინსტიტუტის დამფუძნებელი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. საქართველოს საგარეო ურთიერთობების განხილვამდე კი ქვეყნის საშინაო ამბებზე უნდა ვისაუბროთ პაატა შამუგიასთან ერთად, რომელიც ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება. როგორ აფასებს იმდენარ მოვლენებს მწერალი და რას ფიქრობს სამოქალაქო აქტივიზმზე? საინტერესოა მისი მოსაზრებები, ასე რომ გადაცემის ამ ნაწილს აუცილებლად უნდა უყუროთ. ჰეშტეგის ბოლოს სტუმარი გვეყოლება კიდევ ერთი სტუმარი, თუმცა ბევრად უფრო მსუბუქი თემით, ქართულ კულტურასა და ხელოვნებაზე. ლეონ გელიაშვილი კულტურის პროექტების პროდიუსერი გვესტუმრება, რომელსაც საინტერესო პროექტები აქვს ამჟამადაც. ლევანი თავად გვიამბობს ამ დეტალებს. აქვე შევახსენოთ მაყურებელს, რომ Facebook Live-შიც ვართ, გადაცემა hashtag-ის გვერდი თუ არ გაქვთ მოწონებული, მოიწონეთ და თვალი გვადევნეთ თქვენს smartphone-ებშიც გადაცემის მიმდინარეობისას, შეგიძლიათ თქვენი მოსაზრებებით გაგვიზიაროთ ან დაუსვათ კითხვა გადაცემის სტუმარს. ასე რომ გვიყურეთ თქვენს ტელევიზორებსა და smartphone-ებში. ახლა კი უნდა შევდგეთ პირველ თემას და სანამ სტუმარს დაუძახებდეთ და ვისაუბრებდეთ პაატასთან ქვეყნის შიგნით მიმდინარე მოვლენებზე, მაგრამ დღეს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სამწუხარო ფაქტი მოხდა. პანკისში მოქალაქეები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, დაჭრილია სამი ადამიანი ამ დროისთვის ცნობილი ინფორმაციით და დაღუპულია ერთი. სხვადასხვა ვერსია ვრცელდება, რა შეიძლებოდა ეს კონფლიქტი მოყოლოდა და ერთ-ერთი ვერსია, გარდა პირადი დაპირისპირებისა, რომელზეც საუბრობდნენ, მეორე ვერსიაა, რომ შესაძლოა კონფლიქტი მოყოლოდა ჰესების საკითხს და თუმცა ამას ჩვენ დანამდვილებით ვერ ვიტყვით, რას მოყვა კონფლიქტი, იმიტომ რომ მთელი დღის განმავლობაში ვისმენდით და ვკითხულობდით სხვადასხვა ვერსიებს, იგივე პანკის ხელობის წარმომადგენლებისგან, რომლებიც ასევე განსხვავდებოდა ერთმანეთისგან. ერთი ვერსიით ისინი ამბობენ, ეს ყველაფერი არ არის კავშირში ჰესებთან. მეორე ვერსიას ვისმენდით, რომ ეს არ იყო პირადი შურისება და ეს ადამიანი მოკლეს განზრახ და ეს არის კავშირში ჰესებთან. ჩვენ ვიცით, რომ პანკში იმყოფება თამთა მიქელაძე, რომელიც ადგილზე ეცნობოდა ამ ამბავს და პროდიუსერს უთხოვ გითხრას, არის თუ არა ხაზზე უკვე თამთა. ჯერ თამთა თუ თამთას მოგვიანებით დაუბრუნდეთ, ახლა კი გავაგრძელოთ საგარეო ამბებზე ლაპარაკი. საგარეო ამბებზე საუბარი გავაგრძელოთ და თამთას მოგვიანებით შევეხმიანოთ, როგორც კი იქნება შესაძლებელი. საგარეო ამბებს რაც ეხება, თავმჯდომარეობაზე ქონდა საუბარი. ეგრეთ წოდებული European Council-ის თავმჯდომარე გავხდით. ევროპული საბჭოს თავმჯდომარე გავხდით. თუმცა ოფიციალურად 3 დეკემბერს გადმოგვეცემა ეს სტატუსი სტრასბურგში, სადაც მდებარეობს ევროპის საბჭო და ეს ყველაფერი მოხდება რაღაც საზეიმო ვითარებაში, როგორც ცნობილია, რომ სუხიშვილები გამართავს კონცერტს და აი 6 თვით გადმოგვეცემა მოკლედ ეს სტატუსი. რას გულისხმობს ეს ყველაფერი? ამაზე უნდა გვითხრას გიორგი მელაშვილმა, ეგრეთ წოდებულმა კი არა და ჯორჯ მელმა, ესე ისნოს Facebook მომხმარებელი. საღამშვიდობის. საღამშვიდობის. მადლობა ჯორჯი, რომ ხარ ჩვენთან ერთად. ჯორჯ მელი ჩვენთვის უფრო ადვილი სათქმელია. პრინციპში დღეს საუბრობდით იმაზე, რამდენად დამაბნეველია ხოლმე რაღაცა ტერმინები, რომლებზეც საუბრობთ. ეს საბჭოები არის თვითონ ძალიან დამაბნეველი, ამიტომ ჯერ რომ აღწერო რომელი საბჭო იყო და რას გულისხმობს ამ საბჭოს ფუნქციები, რომლის თავმჯდომარეებიც ვიქნებით მაისის ჩათვლით. ანუ ევროპის საბჭო, ევროპული საბჭო და ევროკავშირის საბჭო. აი რისი ხელმძღვანელი გავხდით კიდევ ერთხელ განუმარტოთ მაყურებელს? ჩვენ გავხდით ევროპის საბჭოს ხელმძღვანელები. ხელმძღვანელები არა, უფრო თავმჯდომარე ქვეყანა. ევროპის საბჭო არის ორგანიზაცია, რომელიც შეიქმნა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რომელსაც აქვს სამი მთავარი ამოცანა. ეს არის დემოკრატიის, კანონის უზენაესობის და ადამიანის უფლებების დაცვა. ის გუნებრივი განსხვავდება ევროპის საბჭოსგან, ან მეორენაირად იმ საბჭოსგან, რომელიც ხელმძღვანელობს ევროპის კავშირს, რომელიც შედგება ევროპის სახელმწიფოების ხელმძღვანელებისგან. ჩვენ ევროკავშირის წევრები არ ვართ, შესაბამისად იმ საბჭოს თავმჯდომარეები არ ვართ, მაგრამ ჩვენ გვაქვს ეს ადამიანის უფლებებზე ორიენტირებული საბჭო, რომელიც მდებარეობს ქალაქ სტრასბურგში. უფრო გასაგები რომ იყოს, ჩვენ ხშირად ვსმენია ევროპის საპარლამენტო ასამბლეის შესახებ, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული ევროპის საბჭოსთან. შესაბამისად, თუ ჩვენ საუბრობთ ევროსაბჭოზე, ასევე ხშირად გამოიყენება ქართულში ეს შემოკლება, ჩვენ და გვახსოვდეს, რომ საუბარი არის როგორც წესი სამ
ერთობლიობაზე, სამ ძირითად სტრუქტურაზე. პირველი ეს არის ევროპის საპარლამენტო ასამბლეა, მეორე ეს არის ევროპის ადგილობრივ და რეგიონალურ თვითმმართველობათა კონგრესი და მესამე ეს არის ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლო. გიორგი, ჩვენ როცა ვეცნობოდით ამ ამბებს, ძალიან საინტერესო იქნება, რომ გადმოგვეცემა სიმბოლური გასაღები, მაგრამ ამავდროულად ნახეთ, რა იქნება ჩვენი მუშაობის ესეთი მთავარი ხაზი, რა თემები იქნება ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ, თუ მე გამომრჩა, არ ვიცი, ამ ჩამონათვალში ვერ ვიპოვე ოკუპირებულ ტერიტორიებიდან დევნილთა თუ ოკუპირებულ ტერიტორიებზე დარჩენილთა უფლებები. ამ მხრივ რამდენად შეგვიძლია საერთაშორისო დონეზე გამოვიყენოთ ეს პლატფორმა, როგორც ოკუპაციის თემაზე პედალირების საშუალება? მართალია, საგარეო საქმეთა სამინისტრომ და მინისტრმა ზაოტალიანმა გამოყო 4 ძირითადი პრიორიტეტი. ეს არის ადამიანის უფლებების და გარემოს გაცვლა, სამოქალაქო ჩართულობის გადაწყვეტილებების, სამოქალაქო ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ბავშვებზე ორიენტირებული მართლმსაჯულება და დემოკრატიის გაძლიერება, განათლების, კულტურისა და ახალგაზრდობის ჩართულობა. იქიდან გამომდინარე, რომ ევროსაბჭოს წევრი ასევე არის რუსეთის ფედერაცია, ნაკლებად მოსალოდნელი იყო, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს დაეკავებინა განსაკუთრებით მტკიცე პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. ამას ემატება ისიც, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემა იყო რუსეთის დაბრუნება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში, რადგან აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებმა ძალიან მტკიცე წინააღმდეგობა და ოპონირება გაუწიეს. შესაბამისად, ის საკითხები, რომელიც აერჩია საგარეო საქმეთა სამინისტრომ, არის მეტწილად ის საკითხები, რომელიც ეხება ყველა წევრს და არა მარტო რომელიმე კონკრეტულ წევრს. ბუნებრივია, ნებისმიერი ტრიბუნა, ნებისმიერი შესაძლებლობა, რომ გაჟღერდეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანების უფლებების დარღვევების ფაქტები, იქნება ეს უამრავი შემთხვევა, თუნდაც ახალგორში ვაჟა გაფრინდაშვილის თემა ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული არის, რომელიც თავისუფლად შეიძლება გაჟღერდეს, როგორც მისი უფლებების დარღვევა, როგორც მისი უკანონო დაჯერ, მისი უკანონო დატყვევება ფაქტობრივად. რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით აქტიურად გამოიყენებს საგარეო საქმეთა სამინისტრო ასაკს. თუმცა კონკრეტულად თავმჯდომარეობა უფრო მეტად ეხება სხვადასხვა ქვეყნების მოდერირებას. ეს არ არის ხელმძღვანელობა ევროპის საბჭოს, აღმასრულებელი ხელმძღვანელობა არ არის დაკავშირებული თავმჯდომარე ქვეყანასთან. ეს ეხება სამდივნოს, რომელთანაც ამ ეტაპზე ჩვენ არანაირ შეხება არ გვაქვს ადმინისტრაციული კუთხე. ეს არის სიმბოლური პოსტი, უფრო მეტსივად სიმბოლური, რომელიც ეხმარება ქვეყანას მისი კონკრეტული დღესასრიგის დაკარებაში, თუ ეს დღესასრიგი არ არის პირდაპირ წინააღმდეგობაში სხვა ქვეყნების დღესასრიგთან. შესაბამისად, ჩვენ გვექნება შესაძლებლობები, რა თქმა უნდა, გავაჩეროთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობა, ჩვენ ის უნდა გავაკეთოთ, ეს აგრეთვე საქმის სამინისტრო ამას მივიოცნიოთ, მის წარმომადგენლობას სტრასბურგში. თუმცა ამავდროულად ჩვენ აუცილებლად იძულებულები ვართ გავითვალისწინოთ ის დღესასრიგი, რომელიც არსებობს თვითონ ევროსაბჭოს სხვა ქვეყნებთან მიმართებაში. გიორგი, ამ შემთხვევაში პირდაპირ ჩვენთვის ცოტა გაუგებარი იყო ერთი რაღაცა. ევროსაბჭოს ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის კიბერუსაფრთხოება. ბოლო პერიოდში ეს გამოიკვეთა მისი მუშაობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიმართულება და თავისუფლად შეიძლება საქართველოსაც აეღო ეს მიმართულება, როგორც მისი თავმჯდომარეობისთვის პრიორიტეტული, თუმცა სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. გიორგი, აქვე უნდა კითხოთ, აი თავმჯდომარეობის მინიჭება, ჩვენ ვიცით, რომ რაღაცა ინგლისური ანბანის მიხედვით არის გარდამავალი და აი მაგალითად ჩვენ საფრანგეთის შემდეგ გადმოგვეცა ეს სტატუსი, ხო? ხო, რატომ ენიჭება ამ ხელ მნიშვნელობა ამ სტატუსის მიცემას, თუ ვიცით, რომ რაღაცა ეს ჩვეულებრივად ტექნიკური საკითხი, აი რა დამსახურება და რაღაცა განსაკუთრებული დამსახურების გამო არ მოგვენიჭა ეს. აი მაგათად მოვისმინეთ შეფასება, რომ ჩვენი რეფორმების აღიარებაო, ეს ერთგვარიო, აი ამ სტატუსის მონიჭებაო, აი რატომ ბახტაძე ამბობდა? ბახტაძე ამბობდა. აი რატომ ენიჭება ამ ხელ მნიშვნელობა ამ სტატუსს, ეს რომ აუხსნათ მაყურებელს? ეს არის სიმბოლური სტატუსი პირველად მართლაც საქართველოს ისტორიაში. საქართველო ხდება რომელიმე მნიშვნელოვანი ევროპული საერთაშორისო ორგანიზაციის, თუმცა სიმბოლური, მაგრამ ხელმძღვანელი. ეს სტატუსი არანაირად არის დაკავშირებული რამე ტიპის რეფორმებთან, საქართველოს ინსტიტუციასთან, ევროინტეგრაციის დასაცავად და ასე შემდეგ. ევროსაბჭოს წევრი არის ევროპის თითქმის ყველა სახელმწიფო გარდა ბელარუსისა, ისიც ბელარუსიც იქნებოდა ამ ორგანიზაციის წევრი, რომ არა
სიკვდილი დასჯა, რომელსაც ბელარუსი არ აუქმებს და რომელიც დაუქმება არის ამ ორგანიზაციის აუცილებელი მოთხოვნა. შესაბამისად, თავმჯდომარეობა არის მართლაც როტაციული, ან ინგლისური ანდამის მიხედვით, საფრანგეთის შემდეგ მოდის F-ის, ლათინურ ანდამში F-ის მერე მოდის G, შესაბამისად საფრანგეთის შემდეგ საქართველომ დაიკავა ეს პოსტი. ეს არის ჩვენთვის კიდევ ერთი შესაძლებლობა გავახსენოთ ევროპას, გავახსენოთ მსოფლიოს, რომ ჩვენ ვარცხნებობთ. ეს არის ასევე სიმბოლური იქნა გამომდინარე, რომ ჩვენ ვზეიმობთ საქართველოს დაწერიანების მეოცე წლის თავს, მეურს გემახსოვრებაც გურაბჯოვანია სიტყვები მე ვარ ქართველი და მაშას ადამი ვარ ევროპელი. შესაბამისად ეს უფრო მეტწილად არის სიმბოლური საინტერესო განზომილება, ვიდრე რომელიმე ხელისუფლების დამსახურების აღნიშვნა ან გამარჯვება რაღაცა კონკრეტულ პრობლემატიკაზე. მადლობა უთხრათ გიორგის, გიორგი მელაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ევროპულ ქართული ინსტიტუტის ხელმძღვანელი, რომელმაც კიდევ ერთხელ აგვიხსნა თუ რა მნიშვნელობა აქვს იმ სტატუსს, რომელსაც ოფიციალურად უკვე 3 დეკემბერს მიიღებს საქართველო. ევროპის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა ხდება საქართველოს შევახსენოთ კიდევ ერთხელ მაყურებელს. გემშვიდობებით გიორგი, დიდი მადლობა რომ მოიცალეთ და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. კიდევ ერთხელ მადლობა გიორგის, რომ იყო ჩვენთან ერთად და შეგვიძლია გავაგრძელოთ შემდეგი თემა, უფრო სწორად პირველი თემა, რომელიც დავანონსე გადაცემის დასაწყისში, თამთა მიქელაძე შეგვეხმარება და პანკისში განვითარებულ ამბებზე ვისაუბრებთ, გაარკვია თუ არა რაიმე დამატებითი დეტალები, თუ მხოლოდ ეს მედიაში გავრცელებული ინფორმაცია, რასაც ახლა ვფლობთ ყველანი და როგორი განწყობაა თავად პანკისში ამ საკითხთან დაკავშირებით. მოკლედ ამ თამთა სატელეფონო ხაზია, როგორც გვეუბნება პროდიუსერი, საღამოშიდობის თამთა, გესმით ჩვენი ხმა. აღამშვიდობისა. პირველ რიგში კითხავთ, სად იმყოფებით ახლა ხართვარა ისევ პანკისის ხეობაში? ჩვენ დღეს პანკისის ხეობაში ვიყავით ჩამოსულები, ადგილობრივების სამართლებრივ და სოციალურ დახმარებას უწევდით და შემთხვევით აღმოჩნდა, რომ სწორედ ამ დღეს მოხდა ეს ძალიან მძიმე შემთხვევა და ჩვენ უშუალოდ ვახსნით მოწმეები, რამდენად მძიმე ტრაგედია მოხდა მთლიანად პანკისის ხეობისთვისაც, იმიტომ რომ აქ დიდი გვარები იყო ჩართული ამ კონფლიქტში და შედეგი ძალიან მძიმეა. ერთი ადამიანი გარდაიცვალა და სამი ადამიანი მძიმედ არის დაჭრილი. თანთა ორი ვერსია გავრცელდა დღეს მედიაში. ერთი ვერსიით ეს მკვლელობა, ეს უბედური შემთხვევა უკავშირდებოდა ჰესების თემას და მეორე ვერსია გამორიცხავდა ამ თემას. თქვენი ინფორმაციით რა მოხდა, რასთან გვაქვს საქმე? ისეთ ჩვენ უშუალოდ ამ კონფლიქტის შესახებ ბევრი არაფერი ვიცით და უშუალო მონაწილეებისგან ან მოწმეებისგან ინფორმაცია არ მიგვიღია, თუმცა დღეს ყველა ადამიანი, ვისაც კი ჩვენ შევხვდით, ეს იქნებოდა თქვათ ქალები, ახალგაზრდა აქტივისტები და სხვაები, ყველანი უთითებდნენ, რომ ყველა მითხოდა ინფორმაცია, რომ ეს კონფლიქტი ჰესებთან კავშირში დაიწყო, თუმცა შემდგომში მან უკვე პირადი გაღიზიანების და დაძაბულობის შინაარსი და ფორმები მიიღო და უკვე რამდენიმე თვეა ამ ორ გვარს შორის და გარკვეულ პირებს შორის ამ გვარებიდან ამგვარი კონფლიქტი არსებობდა. და მეხოდი იმით, რომ თემის ლიდერები უხუცესები ამ პროცესის მოდერაციას, მედიაციას უფრო სწორედ მორიგებას ცდილობდნენ, რაღაცნაირად მაინც ამ ძალიან მძიმე შედეგებით დასრულდა. ეხა თემის წევრებს ყველაზე მეტად ადარდებთ კონფლიქტის შემდგომი ესკალაციის და გაღრმავების საკითხი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში დაზარალებული და გარდაცვლილი ოჯახის და გვარის მხარე შეიძლება ასევე მოინდომოს შურისძიება, რაც ბუნებრივია, რომ ძალიან მძიმე შედეგებს გამოიწვევს. დიდი ყურადღებით ვაკვირდებით ხოლმე მსგავს ფაქტებს და ერთ-ერთი ყველაზე რთული რაც არის ამ ყველაფერში არის ის, რომ ხშირად მედია გადადის რაღაც ზღურებს, რა რჩევას მიცემდით მედია საშუალებებს თუ სამოქალაქო აქტივისტებს იმისთვის, რომ ჩვენ მიერ ამ საკითხებზე საუბარმა მეტი სტიგმატიზება არ გამოიწვიოს თემის და რა რჩევას მიცემდით სახელმწიფოს, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ არ მიაქცია საკმარისი ყურადღება თემში არსებულ აი ამ დაძაბულობას. უბრალოდ რაღაც ესე რომ ვთქვათ, რომ დატოვა ეს კონფლიქტი მოუგვარებელი და შეატოვა ხალხს და დაპირისპირებულ მხარეებს, მოკლედ ეს კონფლიქტი.
ایتت من اشالات تنم خود کردم بعد اصلاً سیر میخوام اینا گفته ات هم تا وقت هست تن کاشیرشی سخمت افت پلیتیک آرگوری خود را چون ابراز تعلیم افت از کاملا باشه ما کرد بودید اد سخمت افت سیلوب دا افت مخیورم تا پلیتیو دا اصلا خوبی سخت خوره به چهاریا ابرازشی دا پلیتیو پرستیان میسک مادگیله اشالاتی قوام ابرازشی چه خوبی دادن اخیرات هست بیشتر این آمده که بیت میمات فتوم دبیر بی مکاریشم صلیگان خدا را بیت که اتبا پیکسیل دبوده دام نت وادی میشه سخن دیپت میاد اوریترالیک ایت کردم شد و بیت اون طرف اوریترالی گارد اوریترالی ایت کلینت که از کمپانی است این کار سپس خارج کنم اگر میدم اتو دیدی شد تا مرا ملیت خیلی سوپلی من بعد از خواب باشید او شد از میسی پولی که اسمت الیاس خوارگیان افشی تسریت که از کنگرد اولی پریویلگی رو بولیچ بوپه بیست ام خارج اجرام نمادسید ایمونیت ات میتما رو ماچوز لیت خواب پرو ماچوز خانه خانه گرسی ولی کامونیکاسیس فرم بیکاموی خنون کنگرد اولی این کار سپس کسات عربلات دست آره دایم بیتاره بام گاهر ما واگر کوت ولاد ایستاد تازه بولی نمیتاره باب انگیزه خواب باشی میتونم آت مخته کمپانیس دست خم تیپوس کانسک کوتر بدوست خواب است ولی تی سمت خوره بیت زلیان این تئوری چاره وادا زدیم از اونی که کنترلی پروسس همیشه لگر می‌بینه را دست داشت ما شش رام عادیلو بریو پروسس همیشه رامه طولی داره دموکراتی اولی خو نرک ما اون دست همی زلیان دارزی آنامید اما این کام کام نشکو داشت نرم از خرید سپلی پام دکامویت آن است اساتید دموکراتی اولی گام چون ولی دست هم نکیانی کامونیکاسیس آوت لبلا بیست هکیت خیت آبادیت خواب باشید از پارگیونتی پرنسپشی که می‌توان خیلی سپلی بسیار بونه برای ایکن باشد اما مختصر تفسیری کام زیبا ندام افت دوری برای تولید هم بیتنی غبا ام کوچکی تما چه چه فکر می‌کنم عادی و بریو اخوت هست رالیگور لیدر اکثر نشنوانی رالی رو مات مدیاتیس پوکیاشی است و دادار گوگل است سخن تفت کنفلیکت پرنسیس پرسشی با اخماران در اب چه خبر می‌دیات و چه دیروم اکثر وقتی استیار دام دفتر رو مامان که دو فرم داده بولی شیناست می‌شه سام کنفلیکت دا به اولی آدمیانی چه است سام پرسشی دهم در اول دوست می‌شوند ولی رفیق کنست کنفلیکتی ارگاخته سادیگل بریو اولیت سادیگل بریو عادتی دوست عرق تیلیز بولیک اولیت منیش نیست شصت لبلا بعد از شش لبلا می‌تواند می‌شوند ولی رفیق اینات მადლობა თამთა გასათვალისწინებელია თქვენი რჩევები როგორც მედის მიმართულებით ასევე სახელმწიფოს მიმართ რეკომენდაციები ვემშვიდობებით თამთა მიქელაძეს რომელიც პანკის სისხეობაში იმყოფება როგორც თვითონ გითხრა და დღეს მომხდარ აი უბედურ შემთხვევასთან დაკავშირებით მოგვაწოდა ბოლო ინფორმაცია ეხლა კი უნდა მოვიხოთ სტუდიაში სტუმარი პირდაპირ პატა შამოგიესთხოვოთ რომელიც მოგძანდით მოგისალმებ საით არის სკამს შემოგაშველებ თან კალამიდან მივარდა და ავიღებ მანამდე ეს რატო არ გავთვალეთ რომ გამიჭირდებოდა არამის რას წერლებზე და პოეტებზე თემებზე საუბარს შევყევით ბოდიში თუმცა კიდევ ერთი ასევე ძალიან მნიშვნელოვან თემებზე უნდა ვისაუბროთ თქვენთანაც. ჩვენ ვისაუბრეთ საგარეო ამბებზე, ვისაუბრეთ აი საშინაო ამბებზე, თამთამ ვისაუბრა საკმაოდ ნაწილზე, დაძაბულზე და ასევე მეორე ნაწილი, რომელზეც თქვენთან უნდა ვისაუბროთ, ასევე დაძაბულ ფონზე მიმდინარეობს, გულისხმობ აი ბოლო პერიოდში რა ხდება რუსთაველზე. თუმცა ჩვენ ცოტა რაღაცა სხვა რაკურსი ავირჩიეთ ამ თემის სამოქალაქო აქტივიზმი. რამდენად მნიშვნელოვანია ლოვანი არის სამოქალაქო აქტივიზმი აი ესეთ პოლარიზებულ საზოგადოებაში როგორც საზოგადოებაში ასე პოლიტიკურ გარემოში ფუნებრივი მოგისალმები პირველ რიგში მიხარია რომ ისე ვარ თქვენთან მიყარს ხომ მე თქვენს მიხარია თქვენ გადაცემაში მოსლამ სანამ ვარ ყოველთვის სანამ ხართ ხო ნუ ყოველ შემთხვევაში მე მაინც დედმამიშვილი ვიტვარ ასეთი მით პოზიციით ვარ ახალი მენეჯმენტის ახალი მენეჯმენტის პირობებში ხო, რაც შეეხება სამოქალაქო აქტივისტს, რა თქმა უნდა, პირიქით უფრო საჭირო არის მაშინ, როდესაც პოლარიზებული არის საზოგადოება, როდესაც პრობლემები არის დაგროვებული, როგორც არის ჩვენ საზოგადოებაში უამრავი პრობლემა.
გადასაჭრელი და არავინ ჩანს, ვინც ამას გადაჭრის ხელისუფლება ფაქტობრივად აგონიაში არ იცის თვითონაც რას აკეთებს, ხან გვთავაზობენ პროპორციულს, ხან გვართმევენ და მოკლედ სრულიად უპასუხისმგებლოდ იქცევა ხელისუფლება და მე მგონია რომ საზოგადოებამ უნდა აჩვენოს ძალა და რაც შეგვიძლია პრინციპში ვაკეთებთ. მაგრამ მეტია საჭირო. ჩვენს საუბრობდით არაერთხელ ამეთერი საშუალებით იმაზე, თუ რატომ არის ხელოვნება უფრო მეტი, ვიდრე რაღაცა ლამაზი ნახატი ან ლამაზი ლექსი, ხო? ან ხელოვნება როგორც სოციალური ცვლილებების ერთ-ერთი მამოძრავებელი, ხელოვნება როგორც აქტივიზმი. და ამ მხრივ ჩვენ ნახეთ უამრავი მცდელობა, რომ ხელოვნება დააცენზურონ, წაშალონ კედელზე არსებული რაღაც ნახატები, სიტყვის თავისუფლებაში ჩაერიონ. ახლა ხანი იყო. დიახ, აი ამ მხრივ როგორი მდგომარეობაა ჩვენთან, რამდენად პასუხობს ხელოვნება იმ სოციალურ ფონს, რომელიც დღეს ქვეყანაშია, თუ პოლიტიკურ ფონს და რამდენად სწორად ან არასწორად იქცევა სახელმწიფო ხელოვანებთან მიმართებით. ზოგადად თემ სოფლიოში ისე წავიდა საქმე, რომ ხელოვნება აღარ არის ისეთი ძლევამოსილი, როგორც ადრე იყო. მაგრამ საბოლოო ჯამში ბუნებრივია ხელოვნებას აქვს თავისი ადგილი თუნდაც პოლიტიკურ სივრცეში, ვინაიდან ხელოვნება გარკვეული თვალსაზრისით არის პოლიტიკური აქტი, სოციალური აქტი და მან უნდა უპასუხოს ბუნებრივია იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც დგას საზოგადოება. ახლა ისე აბსტრაქტულად პოეტიც ადამიანია, ხო? გარკვეულ შემთხვევებში. ხო და ან პოეტიც არა მხოლოდ პოეტი, მხატვარი იქნება თუ მუსიკოსი და ბუნებრივია მათ უწევთ აი ამ ყოველდღიურ პრობლემებთან გამკლავება და შესაბამისად ბუნებრივია რომ ეს გარკვეული შთაგონების წყარო შეიძლება გახდეს და მგონია რომ უნდა გახდეს კიდეც, ხო? ძალიან საინტერესოა ის რომ მაგალითად პოეზია დღეს თანამედროვე სამყაროში არის ყველაზე პოპულარული იქ სადაც არის ავტორიტარიზმი. ძალიან უცნაური ამის ფენომენი ჯერჯერობით არ არის კარგად გაშიფრული, მაგალითად ვთქვათ აისის ყავდა თავისი პოეზიის მინისტრი, რომელიც პროპაგანდის მინისტრი იყო სინამდვილეში, მაგრამ პოეტური ენით წერდა ამ ბრძოლებს, აღწერდა და ძალიან პოპულარული იყო, უსასრულოდ პოპულარული იყო თავის წრეებში. ასევე მაგალითად რო ავიღოთ აი ეს ავტორიტარული ქვეყნები, როგორიცაა ჩეჩნეთში, ჩეჩნეთში პოეზია ძალიან ესე იგი ზემოქმედებს ერთი სიტყვით და ძალიან ისეთი მნიშვნელო. შეიძლება იმიტომ რომ პოეზია შესაძლოა ყველაფერი პირდაპირ არ ითქმის და რაღაც შეფარულ ნიშნებს ეძებ და ამიტომაც შეიძლება იქ ეძებენ რაღაცას ისეც, რასაც ხმამაღლა ვერ ამბობენ. შეიძლება ეს იყოს მიზეზი, თუმცა ეს არ არის ზუსტი პასუხი, იმიტომ რომ ამას დასჭირდება კვლევა. იმიტომ რომ ეს არის დღევანდელი ახალი პროცესი, როდესაც მართლაც ყველა ავტორიტარულ ქვეყანაში არის სუპერ პოპულარული პოეზია. არც ერთ დემოკრატიულ ქვეყანაში არ არის პოეზია პოპულარული. მე მიუხედავად იმისა, რომ ვარ ამ სფეროს წარმომადგენელი, მე ვისურვებდი, რომ არ იყოს ამ ქვეყანაშიც პოეზია პოპულარული, თუ კი დემოკრატიას ეს სჭირდება. პატა, აი, როცა რაღაც ხდებოდა პრინციპში, სულ რაღაც ხდება ამ ქვეყანაში, ხო? აი, ხელოვნების წრეების წარმომადგენლები ყოველთვის არიან ძალიან აქტიურები. აი, ვეკითხებით აზრს ხშირად ჩანან ტელევიზორში, გამოხატავენ თავიანთ პოზიციას და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ მათგან ველოდებით, რომ რაღაც უფრო ქმედითი იყოს მათ შემოქმედებაში ამ პრობლემების ასახვა. მაგალითად, მე პირადად სულ ველოდები, რომ თეატრი, რომელიც არის ერთ-ერთი თვალსაჩინო ადგილი, უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, სადაც პრობლემებზე ისაუბრებენ. აი ესე არ ხდება. კი, ძალიან საინტერესო რომ თეატრი ახსენეთ, იმიტომ რომ საბერძნეთში მაგალითად საზოგადოებრივი აზრ პოლიტიკოსები კი არ ქნიან, თეატრები ქნიდა. თეატრებში იქნებოდა ეს საზოგადოებრივი აზრი, იმიტომ რომ მათ დიდი აუდიტორია ჰქონდათ. რატომ ვერ აისახება მათ შემოქმედებაში ეს პრობლემები, რასაც ვისმენთ მათგან? მე ვფიქრობ რომ ძალიან ცოტა მოხსენდება ალბათ ისახება. ხო, რამდენიმე ადამიანი არის ასეთი, რომელიც ცდილობს რომ აი ამ აქტუალურ კარგი გაგებით აქტუალურ საკითხებს მოიჭიდოს და მისი საფუძვლები იკვლიოს და სიღრმეში ჩავიდეს და ასე შემდეგ. მაგრამ ძირითადად მაინც ჩვენ გვაქვს კლასიკური თეატრები, ხო? მაინც რაღაცა ძველი სკოლის ჩრდილი არის, რომ ძალიან ძლიერი გავლენა აქვს ამას, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ის ძალიან ნიჭიერი ხალხი აკეთებდა ამ ძველ სკოლას და როგორც ჩანს იმ ავტორიტეტების სიმძიმემ გაჭყლიტა თანამედროვე თეატრი, ამიტომაც დღეს პრაქტიკულად არ გვაქვს მაგალითად სოციალური თეატრი, რომელიც სოციალურ თემებს შემოაგდებდა და პატარ-პატარა ნაღმებს აგვიფეთქებდა მაყურებელს. პრინციპში კინომ როცა და ბოლოს სულ ახლახანს ახევარი შინაგან სამთა სამინისტრო იდგა კინოთეატრებთან, რომ აი ეგ სეანსი დაეცვა, ხო, რაც თეატრში კიდე უფრო საშიში იქნება. თეატრში კიდე უფრო საშიში იქნება. ჩვენ როცა საუბრობთ ხოლმე ახლა თეატრზე, კინოზე თუ ხელოვნებაზე, ჩვენ გვახსოვს პერიოდები,
არამარტო ამ ქვეყანაში ახლა არამედ უფრო ადრეც ხო საბჭოთა კავშირის დროსაც და სხვა მეზობელ ქვეყნებშიც როცა ხელოვნება ხდება სახელმწიფოს ფინანსებზე დამოკიდებული და პოპულარულები არიან არა პოეტები, არამედ კარის პოეტები, კარის მსახიობები, კარის მომღერლები, ხო? აი ეს სახელმწიფოს ფინანსები, მათ შორის მარიმ თეატრია. აი ეს მაგალითიც მაგის თეატრი მაგალითი. მარიმ თეატრია ხსენა. აი ის რომ სახელმწიფოს ფინანსებზეა დამოკიდებული მაგალითად თეატრი, ხვალ ბათუმში დაიდგმება თუ არა თეატრი დამოკიდებულია ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტზე. ხო არ ბოჭავს თეატრს რომ იყოს კრიტიკული სახელმწიფო? კი, აი როდესაც ძალიან სწორად მიდიხარ ჩემს. მაგალითი აიდა სწორი არის და რატო მაგალითად როდესაც მოხდა ფრანკფურტის ამბები, როდესაც ფრანკფურტში გამოვედით წერლები და გავაკრიტიკეთ ხელისუფლება რომელიც ჩვენ წინ იჯდა. ძალიან ესე იგი ყოველს უკვირდა რომ რატო ვიყავით ჩვენ ყველაზე თავხედები მწერლები და რატო არ იყვნენ სხვა ხელოვნების სხვა დარგის წარმომადგენლები ასეთი თავხედები რატო არ შეეძლოთ ასეთ რამების გაკეთება ჩვენ მარტივად ვთქვით რომ იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ფინანსურად მაგალითად დამოკიდებული შეიძლება ფრანკფურტში არ წაგვიყვანონ კარგი მე რა ჩვენ მაინც დავწერთ მაგრამ თეატრში ვერ დაიდგმება სპექტაკლი თუ ის მუნიციპალური ბიუჯეტიდან არ დაფინანსდება ხო ანუ სახელმწიფო ბიუჯეტზე ზის მთლიანად თეატრი და შესაბამისად თუ კი მას არ ექნება დაფინანსება ჩათვალ ვერაფერს იზამენ და ჩვენ თუ არ გვექნება დაფინანსება ჯერთ ჩვენ არ გვაფინანსებენ ფრანკფურტის პროექტი დაფინანსდა ხო ანუ კონკრეტულად მე არ დაუფინანსებდა და არა ეს იყო ეროვნული მასშტაბის პროექტი რომელთაც რაღაცა საქართველოს სახელი გავიდა და გაზეთებში იწერებოდა ჩვენ შესახებ და ასე შემდეგ მაგრამ გინდაც კონკრეტულად წერალი დააფინანსოს კონკრეტულად თუ კი მას შეუწყვეს წერალი მაინც დაწერს. ანუ ის არ არის შეზღუდული იმით რომ აი ან სივრცით ან რაღაც არ სჭირდება მას დეკორაციები და ასე შემდეგ მას შეუძლია დაწეროს ქუჩაში ავტობუსში სტუმრად ყოფმა და კითხვაც ეგ იყო რატომ არ იწერება რა ზღუდავს ადამიანს არა წერლები წერენ როგორ არა იწერება იწერება უბრალოდ ამის გასპექტაკლება როგორც ასეთი ხშირად არ ხდება ხოლმე ალბათ სწორედ მაგ თუნდაც ფინანსური კონიუნქტურის გამო შეიძლება ჩვენ უყურებთ ეხა ქვეყანაში რაც ხდება ხო ან ძალიან ბევრი თანამედროვე ქართული არტისტი უერთდებოდა იმ პროცესებს რომლებიც ვითარდებოდა მათ შორის გავრილოვის ღამიდან მოყოლებული ხო ჩვენ გვახსოვს კონცერტები პარლამენტის წინ და ასე შემდეგ ამ პროტესტში რა იყო ხელოვანი ადამიანების როლი და თავად ეს პროტესტი რამდენად გესახებათ რომ იყო სამართლიანი დღემდე გრძელდება პრინციპში ხო არ დამთავრებულა იქ პროტესტი ბუნებრივია სამართლიანი იყო ცხადია სამართლიანი კი არა ეს არის დღეს მთავარი რაც თუ გვინდა რამე წინ გადადგა სახელმწიფო ნაბიჯი ეს პროცესი უნდა დასრულდეს ისე როგორც ხალხს უნდა და არა ისე როგორც კონკრეტულ ოლიგარქს წარმოუდგენია თავის შუშის სასახლეში მცხოვრებს ხო სხვანაირად აზრი არ აქვს ამ ქვეყანაში არაფერს მაშინ რა ვიცი ახლა ვერ არავიბარგებით არა თუ ვერ ავიბარგებით არავიბარგებით ჩვენ აქ ვცხოვროთ გვინდა რომ აქ ვიცხოვროთ გვინდა რომ შვილები აქ გავზარდოთ და კონდეს აქ მომავალი და ჩვენ შვილებს კონდეს მომავალი და როგორც ჩანს ვიღაცებს წარმოუდგენიათ რომ მხოლოდ მათ შვილებს უნდა გქონდეთ მომავალი და რამდენიმე ადამიანი არის ასეთი ამ ქვეყანაში რომელსაც მართლა გონია რომ მხოლოდ მათი შვილები იმსახურებენ ნათელ მომავალს და ჩვენ უნდა გშიოდეს პატა მაგრამ ასე არ იქნება აი მალხაზის კითხვის გაგრძელება არის პრინციპში აი ის რომ სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლები არიან ძალიან აქტიურები და რუსთაველზე მრავლად ნახეთ ჩვენ ისე კი შემიძლია ვითქვათ რომ 50% შეიძლება ან წერალი პოეტი მუსიკოსი იყოს ანუ თქვენთვის აი თქვენთვისაც და ზოგადად რამდენად რთულია რომ რაღაცა გავავლოთ ზღვარი რომ არ გახდეს პოლიტიზირებული ხელოვნება და ხელოვნება დარჩეს ხელოვნებად რომელსაც ექნება რაღაცა თავი ისი გავლენა. აი ამ ზღვარის გავლენა, აი ამ ზღვარზე რამდენად ვართ ახლა და რამდენად რთულია ამ ზღვარის გავლენა. მე მე 19 საუკუნის მე, როდესაც რომანტიზმის დიდი და ლამაზი ეპოქა დამთავრდა, იმის შემდეგ შეუძლებელია ლაპარაკი წმინდა ხელოვნებაზე. ხელოვნებაზე წმინდა სახით, ანუ ის მუდმივად არის შერეული სახით, მულტიდისციპლინური არის. დღეს პოეზია შეირთავს სხვადასხვა მედიის თქვათ მედიის ტექნიკას იყენებს სხვადასხვა იმიჯებს რომელიც სხვა სახელოვნებო სივრციდან არის გადმოტანილი და ის სხვა სახელოვნებო სივრცები იყენებენ პოეტურ ტექნიკას და ასე შემდეგ იმდენად არის ეს ყველაფერი შერეული რომ აქ მიჯნა რომ სად არის აპოლიტიკური ხელოვნება და სად პოლიტიკური პრაქტიკულად არ არსებობს და ვერც იარსებებს დევანდელ არის გამიჯნა ხო ანუ გვაქვს მოცემულობა რომ ადამიანები აი ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები ასოცირდებიან რაღაცა კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიასთან რაღაცა
მთავრობას ან ოპოზიციას. ბიუროკრატები არიან, ნუ არა თუ ასოციირდებიან არამე პარტიის წევრები არიან. მე მაგალითად არ ვარ პარტიული, არც ერთ პარტიაში არ ყოფილვარ არასდროს, თუმცა ვარნაირი უპირატესობის შეგრძნება მე არ მაქვს იმათთან, ვინც არიან. აი, მნიშვნელოვანია თუ არა, რომ ეს გაიმიჯნოსო თქვენ უბრალოდ ვერ ხედავთ პრობლემას. არა, რატო რა მოხდა თუ არიან პარტიის წევრები? უმბერტო ეკო კომუნისტური პარტიის წევრი იყო იტალიის პარლამენტში, ხო? ანუ რა პრობლემაა თუ კი ადამიანს აქვს პარტიული ინტერესები, თუ კი გონია რომ მისი პარტიაში ყოფნა ქვეყნისთვის არის სასარგებლო? რატომაც არა. ძალიან კარგი საკითხი, ძალიან კარგი. ძალიან კარგი საკითხს მივადექით, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ახლა მათ შორის ჩვენი ტელევიზიაც ხშირად ხდება მედიის თავისუფლებას და მედიის როლზე ცოტა მოგვიანებით მინდა უცხოდ კითხოთ ქვეყანაში რაც ხდება რა ამ ხრი. მაგრამ მათ შორის ჩვენი მედიაც ხშირად ხდება თავდასხმის ობიექტი, გვეძახიან კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერ ტელევიზიას. ანუ ხელისუფლების მხრიდან ხდება ამ პოლარიზების ხელშეწყობა, რომელიც საზოგადოებაშია და ადამიანების იარლიკები, ხო, იარ და ამას გარდა კომპლექსები, ფასიანი ტექნიკაა ეს. კომპლექსები, რომ აი მე პარტიული ვერ ვიქნები, თვითონ პარტია იყოს რაღაცა. მე მგონია რომ ჩვენ გვაქვს ეს ტრავმირებული ხალხი ვართ, ისტორიული ტრავმა გვაქვს, იმიტომ რომ წარსულში პარტიულობა ნიშნავდა იმას, რომ ძალიან დიდ ბოროტებაში იღებდი მონაწილეობას და დღეს პარტიაში ყოფნა თავისუფლად შეიძლება სიკეთის სამსახურში ჩააყენო ადამიანმა. დღეს აღარ არის პარტიაში ყოფნა ის, რომ რაღაცა მილიონობით ადამიანის სიკვდილზე მოაწერო ხელი, ასე ხო არ არის. მაგრამ რაც შეეხება იმას, რაც რაზეც თქვენ ამბობთ, რომ თქვენს ტელევიზიაზე ხშირად არის თავდასხმა, რასაკვირველია განსაკუთრებით, იმიტომ რომ სწორედ დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხით რო მოიჩვენეთ, სწორედ იმიტომ არის თავდასხმათორე. რო იყოთ ასე არც იქით და არც აქეთ, მაშინ კაცშვილი არაფერს გეტყოდა და არავინ შემოგეღრენდათ, ხომ? ბუნებრივია იმისთვის გებრძვიან, რომ ხართ დამოუკიდებლები და დამოუკიდებელი ტელევიზია არაწყობს ხელისუფლებას პრინციპში. თამამად შეგვიძლია თქვა და ეს დავინახეთ ჩვენ, ხო? თუნდაც რაც თქვენს ტელევიზიაში ხდებოდა და ხდება დღესაც და მიმდინარე პროცესია და მე იმედი მაქვს რომ მე ვიცი რა რთულია ზეწოლის პირობებში ცხოვრება ზოგადად, არ მხოლოდ ჟურნალისტური ღვწა, არამედ ზოგადად ცხოვრება, მაგრამ ნუ ეს არის ცხოვრება და გამძლობა უნდა გისურვოთ. სხვა რა გზა გაქვთ რო? სხვა რა გზა გაქვთ პრინციპში? ერთი აუცილებლად რაც მინდოდა მომესწრო იყო, მე მგონი მარიამს კითხოს პარავ, იმიტომ რომ ბოლო კითხვა არასაც უსვამთ პრინციპში დღეს, მაგრამ აუცილებლად მინდოდა მეკითხა ჩვენი საგარეო მეგობრების და პარტნიორების როლი როგორია საერთაშორისო თანამეგობრობის, იმიტომ რომ ხშირად აღიქმება ხოლმე, რომ აი ევროპა მხოლოდ უნდა გვასწავლოს და ევროპა მხოლოდ უნდა ჩაერიოს და რაღაც. ანუ რეალურად როგორ წარმოგიდგენია ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ღწვა? რა მიჩნევთ როგორია? რატომაც არ უნდა გვასწავლოს ვიღაცამ, თუ კი იცის რაღაცა ჩვენზე მეტი, ჩვენ ხო ყველაზე მეტი არ ვიცით? ბუნებრივია ჩვენ გვაქვს 25 წლიანი, ესე იგი დამოუკიდებლობის ისტორია ცოტა მეტი და ესე იგი რატო არ უნდა გვასწავლონ იმ ქვეყნებმა რომელთაც უფრო მეტი ისტორია აქვს დამოუკიდებლობისა? ბუნებრივია რაღაცებს შეიძლება ჩვენ ვასწავლოთ იმათ რაღაცა, მაგრამ ეს ორმხრივი პროცესი არის და ვიღაცამ თუ ნეტა ვიღაცამ გვასწავლოს რამე, რატომაც არა სიამოვნებით უნდა ვისწავლოთ, ხო? ბუნებრივია. მაგრამ ერთი მე ხა როგორც იცით ვარ პენცენტრის წარმომადგენელი, რომელიც არის საერთაშორისო ორგანიზაცია, მწერალთა საერთაშორისო ორგანიზაცია და ვინაიდან მე ხან ესე იგი აქციაზე მიწევს ყოფნა ხან რაღაცა ვერც მოვიცალ რომ დამეწერა წერილი, მოვაბი თავი და გავგზავნე მსოფლიოს პენცენტრებს და იქნება მალე გამოხმაურებაც მსოფლიოს მწერალთა ორგანიზაციებიდან. იქ როგორც მოგესალმებით, ყველა მწერალი არის ამ პენცენტრის წევრი მთელ მსოფლიოში და ძალიან გავლენიანი არის ეს ორგანიზაცია და იმედი მაქვს რომ წერლების ხმას ქართული წერლებისას ვერიგებენ აშკარად. ნახოთ, აბა უცხოელებს გაუგონი იქნებ. თან ინგლისურის ცოდნეებიც ავსეყავთ როგორც ეს. კი, და არა მარტო ევროპული ენების ცოდნეებს. მადლობა პრინციპში. მადლობა პირიქით. ბოლო კითხვა იყო დღეს რაც ჰქონდა შემდგომ ეთერში. ეს რომელიც შენ დაწერე და დღეს ძალიან ბევრი ვიცინეთ ამაზე არ კითხეთ. უნდა წაგიკითხოთ უბრალოდ ეს კითხვა რომელიც ახალხაზმა დაწერა. რამდენად პოეტურია მდგომარეობა, რომელშიც ქვეყანა ახლა ბოჰემური ფული არ გვაქვს, ვა წეწევით ვალებით ცხოვრობთ ასე შენ. აბსოლუტურად, აბსოლუტურად, ესე იგი. ფათაშორის უთქვამ ცხოველი პოეტები რო ჩამოდიან, ესე იგი შური თუ თქვამთ რა საინტერესო ქვეყანა სულ რაღაცა ხდება. სულ რაღაცა ხდება. არ გინდა ხალხო, მოსაწყენი ქვეყანა გინდა. უნდა იყოს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დღეისთვის კითხვები დაგვიმთავრდა და შემდეგ გადაცემაში კითხავთ გვაინტერესებს ხოლმე სტუმარი რო არ მოდის ოჯახის ბრალია თუ სტუმრის. ახლა დაგემშვიდობებით, შეგიძლიათ
დაგვტოვოთ და ამჯერად თქვენ შემდეგ სტუმარს სკამი დახვდება. კი ბატონო, მადლობა. მადლობა, გემშვიდობებით. მოკლედ, მე უნდა გავაგრძელო ახლა მომდენო თემა. ესეთი წინამძღვარით სასურველი ბიზნესკერ მიმავალ გზაზე უამრავი გამოწვევა და წარუმატებლობა შეიძლება შეგხვდეთ, რომელიც როგორც წესი მოტივაციას და თვითშეფასებას გვიმცირებს. თუმცა არსებობს შემთხვევები, როცა წარუმატებლობა შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც მამოძრავებელი ენერგია. არ არსებობს მდგომარეობა, საიდანაც გამოსავალი არ არსებობს და არ არსებობს დაბრკოლება, რომლის დაძლევა შეუძლებელია. თუ როგორ უნდა მოახერხოთ ეს, თევდორე მაყაშვილი გასწავლით საკუთარი გამოცდილებით. აი, თევდორე მაყაშვილი ვინ არის და სად შეიძლება შეხვდეთ მას? ლევან გელიაშვილი გვეტყვის, რომელიც ახლა სტუდიაში უნდა შემოგვიერთდეს. მოგზანდით ამ ყველაფერზე, პოტენციურ მონაწილეებზე, რატომ უნდა ვიმონაწილეოთ და რა პროფიტია ამ ყველაფერში? ქართულად უცხრეთ მაყურებელს. რა სარგებელია მოკლედ? რა სარგებლობა მოაქვს ამას? პირველში დავიწყოთ, რაზე ვსაუბრობთ, უფრო მარტივი ენით, ჩვენ რაც შეიძლება პოეტური აღმოფრენა ქონდა დღეს, რა შეიძლება პოეტური შესავალი დაუწერეთ. აი, შესავალი ავიღეთ აი იმ ტექსტიდან, საიდანაც სადაც თქვენ უხმობთ ამ ვორკშოპის პოტენციურ მონაწილეებს და რაღაცა ესეთი საინტერესო შესავალი გაუკეთეთ და ეს ერთ-ერთი მონაწილის სახელი და გვარი, უფრო სწორად მოდერატორის სახელი და გვარი დავასახელე, რომელიც იქნება თეოდორე. მოუყვები, მაშინ რა ხდება? ვისად რატომ ყველაფერი გვაინტერესებს? მოგვიყევი ლაპურებელს საღამომშვიდობის. მადლობა რომ მომიწვიეთ, როგორც ყოველ საერთოვებთ, უყურადღებოთ. სანამ ვართ. ხო, სტუმრის ბრალია. და მე დიდი იმედი მაქვს რომ კიდე მოხვალთ სტუდიაში. კი, კი, მოვალ აუცილებლად. რა ხდება? მოკლედ ესე იგი, ვორკშოპები გვაქვს ხვალზე და მასზე. ყოველს, ასე ვთქვათ, მოდერატორები იქნებიან თევდორე მაყაშვილი, ზიად ალიევი, ბესო კაჭარავა და ზიად მღებრიშვილი. თემები არის ესე იგი. ვინ არიან ეს ადამიანები? ეს ადამიანები აი ეს მიტნა ჩავყვე ახლა, მაგრამ რის ფარგლებში დადება ის უნდა თქვა, ძალიან ბევრი უნდა ელაპარაკო. მოკლედ, ვაქვს დრო. აა, მაშინ. ეს ამბები ხდება Blexi Sound-ის ფარგლებში, ფესტივალის რომელიც 2014 წელს დაიწყეთ აქ ბათუმში, საავტორო მუსიკის, ასე ვთქვათ, პოპულარიზაციისთვის, მხარდაჭერისთვის აკაურია მუსიკოსების და გვჭირდებოდა ეს განათლების კუთხე, მე დავფიქრეთ, კიდე დაგვჭირდა რამდენიმე კატეგორიის მუსიკა გავყავეთ და მოკლედ დღეს გვაქვს 6 თვის განმავლობაში ბათუმში ყოველწლიურად ტარდება ფესტივალი, რომელიც მოიცავს ქუჩის მუსიკას, ასე ვთქვათ, ქუჩის მუსიკის კონცერტები ტარდება სხვადასხვა ლოკაციებზე. გვაქვს დიდი, ასე ვთქვათ, ღიაცის ქვეშ კონცერტები, დავამატეთ როკის სცენა ცალკე კიდე ღიაცის ქვეშ და დრამატულ თეატრში გვაქვს ექსპერიმენტული მუსიკის საღამო და ესეც ვორკშოპები უკვე ბოლო ნაწილია, ვამთავრებთ ამით და ვორკშოპები, როგორც ვთქვით, ეს ადამიანები ჩამოდიან, იქნებიან მოდერატორები, თემა პირველი ეს როგორ ვაქციოთ წარუმატებლობა, ასე ვთქვათ, მე ვიტყვი წარუმატებლად, იმიტომ რომ ენერგია როგორ გარდაქმნათ ენერგიას, ეს ვარყოფითი ემოცია რაც. თევდორეს წარმატებული, ძალიან წარმატებული ადამიანია იმ სფეროში, რაზეც ისაუბრებს, არის ძირთად ივენთ მენეჯმენტი, ასევე ის არის წარმატებული პროდიუსერი, Loudspeakers-ის პროდიუსერი იყო, ეხლა Killage-ის პროდიუსერია და ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. ანუ ეს არის რაღაცა ჩემნაირი რიგითი მოკდავებისთვისაც შეიძლება მონაწილეობა, თუ მხოლოდ იმ ადამიანებზე გათვალეთ, ვინც მუსიკას ხედავს. არა, აუცილებლად გათვლილია, დაყოფილია კატეგორიებად. აი მეორე დღეს მაგალითად ზედალიევი უკვე მუსიკისთვის იქნება, მუსიკოსებისთვის იქნება, როგორ შექმნათ ელექტრონული მუსიკა და იქვე გააკეთებს რაღაც მაგალითებს, ჩაერთვებიან და შემდეგ თვითონაც დაუკრავს. მე რა მაინტერესებს? და მესამესაც ვიტყვი. დამთავრე და მე. მესამესაც ვიტყვი, ანუ ბესო კაჭარავა და ზიად ღებიშვილი, პოსტრედ აუდიოს დამფუძნებლები, ისინი თანამშრომლობენ BBC-სთან, Netflix-თან, Amazon-თან, ახმოვანებენ კინოებს, რომლებიც ოსკარზე არიან წარდგენილი და რეკლამებს, რომელსაც უყურებთ ხშირად, ვერ დავასახელებ, რომ რეკლამას არ გავუკეთოთ. რა თქმა უნდა, რეკლამას არ გავუკეთოთ. მე მაინტერესებს ხშირად, როდესაც ასეთ თემებზე ვსაუბრობ, აი წეგანაც ჰქონდა საუბარი წინა სტუმართან, ამგვარ პროექტებში, ხო, რაც აი როკი მაგალითად, ხო, ძალიან ისეთი რთული ამბავია,
როცა ვასწავლით რაღაცებს და ჯერ არ ჩანს მათ შორის რაღაცა პოტენციური რეკლამა კერძო ბიზნესისთვის, ძალიან რთულია ფინანსების მობილიზება. ამ შემთხვევაში როგორ ახერხებთ ამის გაკეთებას რეგიონში, თუ გაქვთ მხარდაჭერა მაგალითად ავტონომიური რესპუბლიკის მხრიდან ან ქალაქის მერიის მხრიდან და თუ არა, მაშინ კერძოზე ხართ დამოკიდებული ძირითადად? ანუ წინა წლებში გვახსოვს, რომ რაღაც პროექტებში თქვენ ქონდათ მხარდაჭერა განათლების სამინისტროსი, ხო, ნუ რო შევაჯამოთ, აი ეს მხარდაჭერელი პროექტების შედეგები და რაშიც არ დაგიჭირეს ხარი, აქ სად გაგიჭირდათ, ანუ არის საჭირო რომ დაგიჭირო ხარი? პირველ რიგში, მაშინ და ცოტა დავიწყო თავიდან, როგორ დავიწყეთ, ეს იყო თქვა მუსიკოსებთან ერთად ალდექით და თქვით, რაღაც ქონდა ესეთი ადგილი ერედელის ბარი, პატარა სივრცე, სადაც ყველა ადამიანი მოდიოდა, თავის სივრცე იყო, უკრავდა, გამოფენას აკეთებდა, ასე შემდეგ. რეკლამა რა, ადრე იყო, ხო? ადრე იყო რეკლამა რა. რეკლამა რა. ხო, და მოკლედ ეს ადამიანები მიხვდი, რომ პლატფორმა არისო იმისთვის, რომ სადღაც გამოსულიყვნენ, გაეზიარებინათ, მარტო ჩვენთან ხდებოდა ეს ამბები და მივადექით ახალგაზრდა დეპარტამენტს მაშინ სამინისტროში და უთხარით, რომ გვინდა რაღაც დავიწყოთ. ჭირდება სივრცე სარეპეტიციო. პირველი ბიუჯეტი ეს თქო ძალიან პატარა თანხა იყო, რაღაც 5-დან 7-მდე, 7-ამდე რაღაცა ის ძალიან მიზერული თანხა იყო, რომელთაც დავიწყეთ. უფასოდ გამოვიდნენ მუსიკოსები, ანუ სასყიდლოდ, ჰონორარის გარეშე და დავიწყეთ ენთუზიაზმით და როგორც ყოველთვის თუ გიყვარს რაღაც საქმე, ის ვითარდება. დღეს ყავს უკვე აჭარის განათლების და კულტურის და სპორტის სამინისტრო არის მხარდამჭერი, ბიუჯეტი გაგვეზარდა, ვერ ვიტყვი რომ იმისთვის საკმარისია, რომ რაღაც მასშტაბური შევქმნათ, მე რაც მინდა, თქო, წლების მერე მივიღო, ძალიან ნელა ვითარდება, რადგან ბიუჯეტი არ არის ეს ისეთი ბიუჯეტი, რომელთაც შეიძლება რაღაცის ძალიან ეს თქო შემცველ მოთამაშე ვერ იქნება. კერძოს ჩართულობა მაინტერესებს, რომ სულ სახელმწიფო ბიუჯეტზე ვერ იქნება, ხო? ეს რამდენად ახერხებთ კერძო? კერძო დაფინანსებას რაც შეეხება ბათუმში ძალიან რთულია. ა ზოგადად არ შემოდიან ისე ვთქვათ ესეთ ფესტივალებზე, იმიტომ რომ არც არის პრინციპში დიდი ასე ვთქვათ მოგება, ანუ მარკეტინგი არ ინტერესდება ხოლმე, ერთადერთი პასუხისგებლობას თუ აიღებენ, როგორც სოციალურ პასუხისგებლობას და მხარდაჭერას უკეთებენ მიზერული თანხებით. აი ეს არის და ეს. მე ვფიქრობ განათლების და კულტურის სამინისტრომ და მერიამაც ძალიან უნდა იმუშაოს იმაზე, რომ მარტო ეს დაფინანსებების გაცემა ზოგადად კი არ ხდებოდეს. ხდებოდეს დაფინანსების მიცემის დროს ფიქრი, რას ვაკეთებთ, რატომ კეთდება, როგორ განვითარდება, კი? და ასევე კითხვა დაიწყოს მინდა დიდი ხანია, რომ როდესაც ადამიანი ანგარის აბარებს წლის ბოლოს, მოხდეს იმის ანალიზი და ფიქრი, რომ გააკეთა ეს თუ არ გააკეთა. ანუ რა იყო შედეგი, მიაღწია შედეგს თუ არ მიაღწია. აი ამაზე მე რატომღაც ბოლო წლებში ესეთი რეაქცია მაქვს, რომ საერთოდ არავინ არ კითხულობს, ხო? ვიკითხე რომ ბარდება ანგა, იმიტომ მეორე წელს, მესამე წელს ხანდახან გაუარესებულ პროექტებსაც ხედავთ. ან ხანდახან უსაფუძვლო პროექტებს, ის გამოც მოხდა მე მახსოვს აიქ მარში რო იყო იმის დროშების და ასე შემდეგ რაღაც ფაქტი მინისტრის გადაყენებას მოყვა. ამ მანამდე აი მაგ ხომ არ უნდა მივიდეთ სკანდალამდე. ან მოვიშოროთ ის, რაც მოსაშორებელი და დავფიქრეთ რა კონტენტი გვაქვს და როგორ შეიძლება განვითარდეს სამომავლოდ. მოდი კიდე ერთხელ რო გითხრა ვინსად, როდის, რატომ და აი სამდღიანია და პირველი დღე დავუანოსოთ, მოდით აი ხვალ სად იქნება შეხედა და რომელი საათიდან და როგორ მოხდება მონაწილეობა, ანუ თავისუფალია დასწრება თუ წინ უსწრებად გჭირდება დავრეგისტრირდეთ და ჩავეწეროთ და ასე შემდეგ. დასწრება თავისუფალია ხვალ თანამდებობ ხელოვნების სივრცეში, მობზანდით ვინც დაინტერესებული ხართ და მე ვფიქრობ აუცილებლად უნდა იყოს დიდი ჩართულობა, რადგან ადამიანები რომლებიც ჩამოსულები არიან, შეგიზეთ მოგძებნოთ Facebook-ზე Black Sea Sound და იქ ღონისძიების ასე ვთქვათ წერია ინფორმაცია და ნახავთ ეს ადამიანები მნიშვნელოვანი ფიგურები არიან ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში და რა ვიცი მოუწოდებ ყველას რომ მოვიდნენ, ნახონ 7 საათზე ვიწყებთ სამი ღონისძიებას დღეს ხვალ და ზეგ იქნება ასე ვთქვათ უფასოდ თავისუფალი დასწრება. მოკლედ ეს არის მე მგონი ძალიან კარგი შესაძლებლობა, მე სიამოვნებით დავესწრები რომელიმეს სადაც მომეხერხება რომ მქონდეს დრო და მოვიდე. მინდა ეს კულტურა დაინერგოს, რომ ადამიანები კი არ მივიყვანოთ ძალით სადმე როგორც ხდება ხოლმე რაიონები, ანუ აი სკოლიდან ახე ხდებავში მომიყვანე. ეგრე არ თვითონ მოვიდნენ. ინტერესით უნდა მოვიდნენ, უნდა დაესწრონ, იმიტომ რომ სხვაგან ეს ფასიანია. ხო, მე და ივანე ვართ ეთერში.
Producer, Koda, memory versus art manager, or even how you meet or Martha's attack at a Batumel, Batumis, a product at a call Italian Quaxosta, Didi Madoba, that Armat Ebosuru, I'm concrete project. A Vem Shidobe, Lemosa, Dom Shidobo, has seven Maporopos, dress Picrobro, Saint Ereso, hashtag Ebiconda, Hal. Hashtag Dabrun never. So that's what you said, Rogurzuk and Malhas Matkoma. And you and Bakura decided to meet all workshops. Mokli Madlover, we would have did cargo with Zandevo, the Falam, then. Nahots.